ორდღიანი დაპირისპირებისა და 1000-ზე მეტი შეწირული სიცოცხლის შემდეგ ლატაკიის რეგიონში ახლა შედარებით სიმშვიდეა. პროვინცია მოსახლეობის დიდმა ნაწილმა უკვე დატოვა. დარჩენილები კი ცხოვრების ჩვეულ რიტმში დაბრუნებას ცდილობენ, თუმცა რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებული ზომები მაინც მოქმედებს. გრძელდება რეიდებიც. 800-ზე მეტი დაღუპული მშვიდობიანი მოქალაქე სირიის მთავრობის უსაფრთხოების ძალების 200-მდე წევრი და ასადის 200-მდე მებრძოლი. ეს ორდღიანი სისხლის ზღვრის შედეგია. გარდაცვლილებს შორის ბავშვები და ის ქალებიც არიან, რომლებიც გააშიშვლეს და ისე დახვრიტეს. ასადის რეჟიმის მხარდამჭერები ახლა ქრისტიანების გენოციდით იმუქრებიან. სროლა მოულოდნელად დაიწყო. არა მხოლოდ ქუჩაში მყოფი შეიარაღებული პირების, არამედ მშვიდობიანი მოქალაქეების მისამართითაც ისროდნენ. ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც სირიის ახალი მთავრობის დაქვემდებარებაში მყოფი შეიარაღებული ძალების სამხედროებსა და ასადის მომხრე ალავიტური სექტის მებრძოლებს შორის შეტაკება მოხდა. დამხობილი რეჟიმის მომხრეების აქტივობის საპასუხოდ ახალი მთავრობის ძალებმა ალავიტების დასახლებაზე 30-მდე იერიში მიიტანეს. ცენტრალურმა მმართველობამ რეგიონში დამატებითი ძალები გაგზავნა. იერიშები საავადმყოფოსთან ახლოს მდებარე დაცარიელებული შენობებიდან განხორციელდა. სამიზნეში საავადმყოფოც მოექცა. მომხდარ საზოგადოებრივი რეზონანსი მთელ ქვეყანაში, მათ შორის დამასკოშიც მოჰყვა. ათასობით ადამიანმა ძალადობა საპროტესტო აქციებზე დაგმო და დამნაშავეების დასჯა მოითხოვა. ინციდენტების გარეშე არც ამ დემონსტრაციებს ჩაუვლია. მშვიდობიანი აქციის მონაწილეებს ახალი მთავრობის მომხრეები დაუპირისპირდნენ, რასაც არეულობა მოჰყვა. სამართლიანი გამოძიებისა და დამნაშავეების დასჯის პირობა ქვეყნის დროებითმა პრეზიდენტმა დადო და სპეციალური საგამოძიებო კომისია შექმნა. ჩვენ ახალი საფრთხის წინაშე ვდგავართ, რომელიც წარმოდგენილია ყოფილი რეჟიმის ნარჩენებისგან და მათ უკანმდგომი გარე ძალების მცდელობით. შექმნან ახალი განხეთქილება და ჩაითრიონ ჩვენი ქვეყანა სამოქალაქო ომში. არმიისა და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს ვერ მოვითმენთ. დაუნდობლად დავსჯით ყველას, ვინც მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობაში მონაწილეობდა. გასამართლდება ყველა, ვინც სახელმწიფო უფლებამოსილებას გადააჭარბა. სირიაში შექმნილი ვითარება ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების ლიდერების შეხვედრის საფუძვლად იქცა. პრობლემის აღმოფხვის გზებზე თურქეთის, იორდანიის, ერაყის, ლიბანისა და სირიის დიპლომატიურმა, სამხედრო და სადაზვერვო სამსახურების წარმომადგენლებმა იმსჯელეს. ჩვენ ერთად ვმუშაობთ, რათა იმ პრობლემებს გავუმკლავდეთ, რომლის წინაშეც სირიელი ხალხი აღმოჩნდა. ტერორიზმთან ბრძოლის ასპექტში ერთობლივი პოზიცია გამოვხატეთ. გადავწყვიტეთ დაზვერვისა და ოპერაციების ერთობლივი მექანიზმი შევქმნათ. ამაზე მუშაობა უკვე დაწყებულია. ქრისტიანებს, დრუზებს, ალავიტებს და ქურთებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან უკვე შეუთვალეს, რომ ქვეყანა სირიის რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების გვერდით დგას. ვაშინგტონში მიმდინარე მოვლენები დაგმეს, სისხლისღვრაზე პასუხისმგებლობა კი სირიის დროებით მთავრობას დააკისრეს. სირიაში განვითარებულ მოვლენებს გმობს გერმანელი ევროპარლამენტარიც. ევროკავშირს კი ისლამისტური ტერორისტული რეჟიმის მხარდაჭერაში ადანაშაულებს, რომლებმაც ბრიუსელის გლობალისტების ხელით გენოციდი მოაწყვეს.